კლასიკურ მუსიკასთან ჩემი პირველი შეხება მოხდა მაშინ, როდესაც მუსიკალური სკოლის კარები შევაღე. ეს პირველი მოსმენა მახსოვს ძალიან შთამბეჭდავად. ძალიან პოზიტიურად შემხვდა იქ არსებული საზოგადოება და ამან ალბათ შემდგომი განწყობაც შექმნა და დამოკიდებულება პოზიტიური ამ სფეროს მიმართ. ეტიუდები მქონდა მოცემული, რომელსაც ძალიან ძნელად ვართმევდი თავს და ერთშვენიერ დღეს, როდესაც პედაგოგის კლასის კარები შევაღე, ის უკრავდა ბეთჰოვენის მთვარის სონატას, რამაც საოცრად მომხიბლა და მან შემომთავაზა, რომ მომცემდა ამ ნაწარმოებებს, თუ კი გადავლახავდი ამ სიძნელეებს და ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა. მართლაც მე ხვდა ბედნიერება და სკოლის პლატფორმაზე, ასე ვთქვათ, შევასრულე ეს ნაწარმოები. კლასიკური მუსიკის სტანდარტს ასე იყო და დღემდე არავის არ ეწყინება თუ ვიტყვით, არის ევროპული კლასიკური მუსიკის კულტურა ქმნის ამ სტანდარტს და მე მოხარული ვარ და ალბათ ნებისმიერი ქართველი მოხარული არის, რომ ამ სტანდარტში ქართული კლასიკური მუსიკა მთელი სისავსით ეწერება და პასუხობს ადეკვატურად ამ მოთხოვნებს, რასაც აწესებს ევროპული კლასიკური მუსიკა. კლასიკური მუსიკა ბავშვის განვითარებაში ძალიან დიდ როლს იღებს. ორივე ჰემისფეროს თანაბარ განვითარებას უწყობს ხელს და გარდა ამისა ბავშვის სივრცული აზროვნების განვითარებაში იღებს ძალიან დიდ მონაწილეობას. ეს არის მეცნიერულ დონეზე დადგენილი. ბავშვის მუსიკალურ სასწავლებელში შეყვანას ალბათ თავად მშობლის განვლილი გზაც გარკვეულწილად ხელს უწყობს. პოზიტიურმა გამოცდილებამ მიგვიყვანა ამ გადაწყვეტილებამდე და ჩემი ორი შვილი უკვე არის მოზიარე ამ პროცესის. ორივე შვილის სამუსიკო სკოლის პირველი გაკვეთილი ძალიან სახიერად მახსოვს. ორივე შემთხვევაში ეს იყო ემოციებით, ჩემთვის როგორც დედისთვის ემოციებით სავსე წუთები. უფროსი ქალიშვილის პირველი ფორტეპიანოს ბგერამ გამოიწვია ესეთი სენტიმენტები და მეორე ქალიშვილის ფლეიტის პირველმა ბგერამ, რაც ალბათ არასდროს არ დამავიწყდება. ბავშვობა ეს არის ადამიანის ცხოვრებაში უმშვენიერესი ეტაპი. როდესაც შანსი გეძლევა ცხოვრების ეს ეტაპი ნიჭიერ შემოქმედებით ადამიანებთან ერთად გაატარო, ეზიარო მუსიკის მწვერვალებს, ეს არის უდიდესი სამკაული და გარანტი ჩამოყალიბებული ადეკვატური პიროვნების მიღების.